ჩემო კარგნო ხალხნო, დაინტერესებულო იმით თუ როგორ მოხდა ეს ომი, ვინ დაიწყო, როგორ გაანადგურა ხალხი, მშვიდობიანი ხალხი. იმან თავისი მიიღო, მე თქვენ გისურვებთ მიგეგოთ ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა, ხანძრული უომო ცა ქონებოდეს სულ ყოველთვის. გამარჯვებული და გახარებული ყოფილიყო ჩემაში, ოჯახში, სიყვარულში და ხანიხან პურის მასში თამადობაშიდაც. მშვიდობა, კაი ყოფნა უნდა უსურვო, მთავარი მშვიდობა, მშვიდობა, კარგად ყოფნება. 25-ში დაბადებული ვარ, 15 მარტს, ასე გავხდე 15 მარტს აი ხა. 100 წელს ვარ. დედა არ მახსოვს, მძობლად გავზარდე ტყეში კოლექტივის გუთანი, ურები, ცხვარი, ცხენსაც ვიყავ, რომ წამიყვანეს ფრონტზე. 42-ში წამიყვანეს, კოლექტივის ცხვარში ვიყავი. გილოცავთ, გილოცავთ დღევანდელ დღეს. დაეწერთ მრავალს. ყოფილიყავ ჯანმრთელები ცხოვრებაში და ყოველთვის მშვიდობა ყოფილიყოს. ეს.